Runda vite pirda pire terșită, gegam galoblișul își amuguirteva. Gega, săgam, șuadrem șuidobisă, săgam șuidobisă, old visă, se gădam celos home, gan scopul accente, bis săgam. Gega, modi David, o pirda pire sau bari, drevan de lit, hit, da gușin de lit, retro, să se mohta mat șoris, gairus, de baza ze tauda schma, liban șit, să se mohta rogur țavara u doi ora sa curulea, atiti ca mohma ora bagairos mhridanat, da, da, sau retis cu un abizum hridanat, da, americis prezident va zgaga geta, amaze ganz hade baromot, odab si Israel se sahar gan meortes. Maga mi ho gan sa cu trebit, est minișne bai mazerom, i toda Iran mas hamisne. Da, roesi ho gairos bazebi. Mugulet, rogur șeguidile, ho, sa interesu, ho, rat omarat omohta, israelis hamisneși, Israelis zolobs Hezbollahs țineamdegrași, da, srasa curalia Libani, Beiruti, Chartulia, Tliana, centrul Beiruti, centrul și Mohta, Uzar Mazari, Apet, Kebe, da, ce am ingresat, Hovrebeli, Sahli, da, plus da, imat, Orič, Švidobis, Mkopelis, Dačara, Gairo, Švidobis, Mkopelis, Dačara. Eka, Madloba, mulțumesc. Hoanu, primul rând, nu trebuie să parto suratiro, parto suratiro, șeuhed, tot pro rahteba. Hoanu. Am zis să vreau de nimic, uira, sa ubrob, da, imediat ce m-am acorabil maho, esi, ci smagram, rasa corolea, parto surat și una da vinahot. Ho, anu, arasodes, regiunii este ahus al copila omtan. Hoanu, realurat. Rad hteba, ce s-a zdeblo, banu albatoba imisar, pirdapir mohtes, iraniș, chartua, samhedro, conflict ceari, zan magali. Da, realurat, nebismier, este de agase, șekave, bis, mecanismi, e hari, ucop, ala periari, moblagoebuli. Hoanu, ramde nimer, agase, ari, am asta, dacă au șirebit, zan niște lovani. Pirueli, ari, rotiton. Iran ma ucanaskneli, amtlis ganmavlobashi, ucanaskneli tvoebis ganmavlobashi, shetsvala tavisi operirebis modaloba. Ho, anu is tu akamde qovoltvis operirebda tavisi sacecebis meshveobit iknemboda es Hamasi, Hezbollah, Husitebi, Erakhshi shiituri dajgupebebi, kho? Ukve daakhlobit aprilidan daitsqo pirdapiri samkhedro shetevebis mitana Israelze. Es ari absoluturad akhali ganvitareba. Nimic cu risc în andele ambebi, uvițiro, ganghi, uliga, progor, cent, pe care și engadă țările. Biden is ganz hadeba, axene, șen, Biden is ganz hadeba, meore, are isro, America, ganz acutrebit, America, șerte, buli, state, bis, șesa zleblobaro, raime, gaulena, muachtinus, eha, region, ze, anu, region, is tower, motama, șef, ze, am șent, cuva și upro, Israel, ze, tumța, America, șerte, buli, state, bi, arabi, da, bi, iran, tana, țari, ceartuli, are să acumulăm ce sunt stabili. Hoanu răsăt cu ei se tia să leim dacă să nu coșli cu să nu rogat pildă pildă rogat mutar. Nu vor al sindrom ce au lăbrivi roța ucana să nu cuire și prezident da prezidenti și să zlebu va americi și arte bulișta de bis prezidenti și să zlebu va rogaule na moahti nu stau ar mutama și abze serios luat țirdeba. E sari meore, rați zdis riske. Sme same, da, a se vedea nici nu lova ni ariro. Practicul a trebuit să-i ucan nasnelma moulene, mai este de judgeba moulene bisa. Ho, anu, Israeli smier, gan horțiele bulma, sakmaut ara ordinalurma, ar uitot Israeli sus ara ordinalurma, mara main, sakmaut ara ordinalurma, da mara zan țarmate bulma operație, ba, dați e bulik nebo da es Ismail Hanias preluba, Teiran și Iranis prezidentis inaugurației ceremonia ze Nasrala preluba, Liban și Romelicico, anu, etreti albat pelaze u programur ce lideri regionului, anu Hezbollah, lideri bolos de atislis ganovloba și este snobili pe Igerebis operația. Ho, aman nișnolovna tația, titon premier-ministr Netanyahu's politicuri reitingebic. Amito mas stavat, ragațna ereseti, i inițiativa anarața schema ca au bui factori misia a moment și agar arsebo. Samitu anu ai scuela perier ta agebuli. Realurat, realurat regioni mihaus practiculat catastrofistina și imitoro șenă țaxene
Israelis შესვლა ლიბანში პრაქტიკულად 20 წლის მერე, ხო, პირველად ხდება, როცა ისრაელის შეიარაღებული ძალები ისევ შევიდნენ ლიბანში, პრაქტიკულად ცდილობენ რომ ეს დარღვეული სტატუსკო რაც იყო, ანუ კიდე უფრო შეასუსტონ ჰეზბოლა, რომელიც ამ ეტაპზე ჩანსო საკმაოდ შესუსტებულია, თუმცა ამის ზანგაზვიადებაც არ შეიძლება, მაგრამ მთავარი რაც არის ამ თელ მოცემულობაში, ხო, მთელი მსოფლიო დღეს ელოდება ისრაელის სამხედრო შეტევა ირანზე. Ანუ იმიტომ რომ ყველა მიცის რომ ისრაელი აუცილებლად გასცემს პასუხს ირანს და მისი ეს პასუხი პრაქტიკულად იქნება საწინდარი იმისა რომ ირანი პირდაპირ ჩაერთოს სამხედრო კონფრონტაციაში. ასე რომ აი რაღაცა იმდენი კომპონენტი არის, იმდენი კომპონენტისგან არის გაერთიანებული ეს კონფლიქტი, რომ რატო მოხდა და უშუალოდ გაეროს ბაზის დაბომბვა, ან გაეროს რაღაცა გაეროს რომელიმე მისიის დაბომბვა ლიბანში სამხედრო ოპერაციის დროს, ну სამხედრო ოპერაცია არის და ეს არის ყო ბუნებრივია ისრაელის შეიარაღებული ძალების თავარი სამიზნე, თუმცა ტერორისტული ორგანიზაციები როგორც ჰეზბოლა ისე ჰამასი ხშირად ისე დისლოცირებენ ხოლმე თავის შეიარაღებულ ძალებს რომ იყვნენ განლაგებულები ახლოს აი ესეთ სენსიტიურ კი ბატონო, გეგა, ზუსტად ხო, კი, მე მესმის ძალიან კარგად და პირიქით, მოდი ცოტა პატარა კომპონენტებად დავშალოთ, მართლა წარმოვიდგინე უამრავი დგენელი აქ ამ კონფლიქტს. ეხლა რატო დავსვი ამ გაეროსთან დაკავშირებით კითხვა, იმიტომ რომ ჯერ მედია მთელი დღე ამაზე ლაპარაკოს, ეს ერთ-ერთი მთავარი თემა, მაგრამ ეხლა ძალიან ჭირდება ირანს სტრატეგიული გამარჯვება და თუ მაგალითად ბოლო პერიოდში ღაზაში მის მიერ ჩატარებული ოპერაციები, რომელსაც ძალიან ბევრი პალესტინელი შეეწირა, გახდა წარმოუდგენლად დიდი კრიტიკის სამიზნე ისრაელზე, ჩვენ ვიცით რა თუნდაც ამერიკის უნივერსიტეტებში რა ხდება ამ თემაზე და ისრაელის მიმართ კრიტიკა უფრო გაიზარდა ვიდრე მხარდაჭერა, რომელიც იყო თქვა ერთი წლის წინ 7 ოქტომბრის შემდეგ. ამიტომ ისრაელს ახლა ცოტა შეიცვალა ვითარება, როდესაც მან ჰეზბოლასთან დაიწყო ბრძოლა უკვე, რომელიც არის ლიბანში და აქ თვითონ ქვეყნის შიგნითაც, ისრაელის შიგნითაც ამ ოპერაციას აქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა. მაგ და იყო ძალიან დიდი წარმატება, წარმოუდგენლად დიდი ტაქტიკური წარმატებები ჰქონდა ისრაელს და აქვს ამ ჰეზბოლასთან, ჰეზბოლას განადგურებაში, ხო? მაგრამ აქ აი ყველა საუბრობს იმაზე, რომ თავარია სტრატეგიული მიზანი არ დაიკარგოს ამ ტაქტიკურ წარმატებებში. ისრაელს ძალიან ჭირდება მხარდაჭერა დასავლეთისგან და როდესაც თქვათ უკვე მეორე დიბომბება გაეროს ბაზა, ეს რაღაცა გაღიზიანებას იწვევს ძალიან დასავლეთში, ხო? ისრაელის მიმართ დამოკიდებულება იცვლება. არა და მას ჭირდება მხარდაჭერა იგივე ირანთან მიმართებაში. ანუ რაღაცა ცოტა სახიფათო თამაშს ხوار თამაშობს უკვე ნათანიაჰუ. დიდი ხანია სახიფათო თამაშს თამაშობს, მაგრამ ეხა რაღაცა წითელი ხაზები ხوار გადალახა, ხوار ლახავს წითელ ხაზებს, თუნდაც ამ ჰეზბოლას ოპერაციის განმავლობაში. იმიტომ რომ ლიბანში უკმაყოფილება ძალიან იზრდება, შესაბამისად უკმაყოფილება და განცხადებები იზრდება საფრანგეთში. მაკრონ გააკეთა დიდი განცხადება ლიბანელ ხალხს მიმართ მათი ისტორიული კავშირების გამო, საფრანგეთი რასაკურველია უფრო ასე ვთქვათ აქტიურია. ანუ ძალიან ბევრი მდგენელი აქვს ხო და მე მგონი გასაგებია ხო კითხვა ცაქცა გძლად და უშენ მაგრამ გასაგებია. ანუ ისრაელისთვის ეკა ანუ ესე რომ დავყოთ ხო მაშინ ბევრი ანუ შენ კითხვაში რთული საკითხი არის ეს და ბევრი კომპონენტი იყო ბევრი მდგენელი და რაღაცად ასეთი ეს ისრაელისთვის სტატუს ქო არის მთლიანად შეცვლილი 7 ოქტომბრიდან მოყოლებული ხო ანუ პრაქტიკულად ისრაელისთვის 7 ოქტომბერს ისრაელის როგორც საზოგადოებაზე ისე სახელმწიფოზე ისევე შეიარაღებულ ძალებზე ჰქონდა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გავლენა, რაც კი შეიძლებოდა მოეხდინა ამ უზარმაზარ ტრაგედიას. ანუ შესაბამისად ისრაელისთვის ამ ეტაპზე ისრაელისთვის დასავლეთის პოზიცია, ანუ ევროპელი ან საერთაშორისო საზოგადოების პოზიცია იყო მეორად ხარისხოვანი, იმიტომ რომ ისრაელი ამ შემთხვევაში იბრძვის, ანუ ამ შემთხვევაში ისრაელისთვის ეს იყო ეგზისტენციალური არსებობის და თავისი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნება, იმიტომ რომ პრაქტიკულად 7 ოქტომბერმა ის ყველა აი რაღაცა
ar uitui amaz miti mara is tsmena, shinagani tsmena ro Israeli metnaklebat ki ari garshemortmuli zan zime samezobloshia garshemortmuli ari uamravi seti ara ketilis surueli mezoblit kho mara ano Israelis datsulobis miti da angri amito saqiro iqo amaze pasuxi da rotsa shen aeset bzolashi shedixar am shemtkhovashi saertashoriso tanamegobrobis kritika da pozitsia ki qovoltvis mishnalova ne amara meore kharisqovania kholme amito che es sauzilot unda gavitvalis da gasakutrebit rogorchas gaeros kritika ari meore kharisqovani israelistvis ese gamochta Gairos, შეიძლება ვთქვათ რომ მესამე ხარისხოვანი ცხადია ამ შემთხვევაში. Ამ შემთხვევაში ერთადერთი მოთამაშე, ვინც ვისაც შეეძლო ისრაელზე გარკვეული ზემოქმედება და რეალური ბერკეტი აქვს ზემოქმედების, ეს არის შეერთებული შტატები. Da, nu, Farid Zakaria ambobda, tu am ცოტა ხნის წინ, Netanyahu zero, ერთადერთი ქვეყანა, რომელიც Netanyahu მიცის ისევე კარგად, როგორც ისრაელი, არის შეერთებული შტატები, და რაღაცა მაგალია იმიტომ, რომ საკმაოდ კარგად იცნობს ნახევრად ამერიკაში გაზრდილია უნივერსიტეტი ქაქს დამთავრებული. პოლიტიკურ სისტემას ძალიან კარგად იცნობს. ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებით, ხო ამერიკის შეერთებულ შტატებს ჰქონდა ესეთი ორი ტიპის პრობლემა ჰქონდა. ხო ორი ანუ რა სხვა საინფორმაციო ველზე ოპერირებისას ორი პრობლემა ჰქონდა. ერთი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერისთვის ისრაელის მხარდაჭერა არის და ისრაელის ხარდაჭერაზე უარის თქმას, ყოველთვის აქვს ძალიან მაღალი პოლიტიკური ფასი. ამიტომ ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერი ამას ძალიან არიდებს თავს და ყოველთვის მოარიდებს თავს. თუმცა მეორე, ამ პერიოდში განსაკუთრებით ამ მოახლოებულ არჩევნებზე, ხო, უკვე არაბი ამერიკელების ხმები, რომელიც არ არის, ანუ მათი ხმა არ არის ისეთი მნიშვნელოვანი ზოგადად ამერიკის პოლიტიკის ფორმირების პროცესში, მაგრამ აი ამ არჩევნებზე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი არ არიან რაოდენობრივად ბევრნი, ან ძალიან კარგად ორგანიზებულები, თუ მიუხედავად ამისა, ისინი არიან ანუ ისინი ცხოვრობენ ისეთ შტატებში, აი დაუშვათ როგორც არის მიშიგანი, ხო? რაც არის, რომელიც არის ერთად გადამწყვეტი შტატი კი ყველაზე გადა ხო ერთ-ერთი ანუ პენსილვანია ალბათ ყველაზე უფრო და ანუ მიშიგანი საკმაოდ მნიშვნელოვანი ერთ-ერთი swing state-ი არის ხო ანუ ამიტომ აი ეს კომპონენტიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ რაღაცნაირად ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობდა რომ მოეხთინა ზეწოლა თუმცა ამის ზეწოლასაც ჰქონდა გარკვეული ლიმიტები ანუ ბაიდენის ადმინისტრაციის რაცა შეზღუდული იყო თავის მოქმედებებში იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რაც შეიქმნა. მესამე, ხო, ანუ რაც დასაწყისში გითხარი, ეკა, ხო, რეალურად წინა საარჩევნო პერიოდში მაშინ, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები არის აბსოლუტურად გაურკვეველი, ანუ რა შედეგი დადგება, ხო? ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გავლენა ნათანიაჰუზე არის, ნუ, საკმაოდ მცირე. ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკოსის გავლენა არის საკმაოდ მცირე. და უცებ დავამთავრებ ერთ რაღაცას. ის რაც შენ ლიბანი ახსენე, გაეროს შენ გაეროზე თავდასხმა ახსენე, თუმცა პრაქტიკულად მთავარი პრობლემა რაც ისრაელს შეექმნა იყო არა ის უნდა ეპასუხა თუ არა ისრაელს იმ რაღაც შემზარავი ტერორისტული აქტისთვის, არამედ როგორ უპასუხა და რა ფორმებით უპასუხა. ამიტომ ისრაელმა ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი შეცდომა რაც ისრაელის პრემიერ-მინისტრმა დაუშვა იყო პრაქტიკულად საინფორმაციო ველზე, საინფორმაციო ომის პრაქტიკულად მთლიანად წაგება უკვე საპასუხო ოპერაციების პირველივე დღეებიდანვე პრაქტიკულად. კი ბატონო, ისრაც ხდებოდა გეგა, უბრალოდ რო არ მინდა რომ გაგვექცეს და მთავარ თემაზე არ ვილაპარაკოთ, მისვლა მინდა და აქამდე. ესე ირანი, მთავარი არის ირანი, ხა რა პასუხს გასცემს ისრაელი ირანს, მას შემდეგ რაც ირანმა ესე ტალღისებრი 80 რაკეტა გაუშვა ისრაელის მიმართულებით, მართალია ამ ზიანი არ მოყოლია, მაგრამ მთელი მსოფლიო არის მოლოდინში, რა პასუხს გასცემს ისრაელი და ირანიც არის ამის მოლოდინში. იყო საუბარი რა სამიზნე შეიძლება
ამოირჩიოს რა სამიზნეზე სთხოვს ამერიკა რომ თქვა სამიზნევე არ იყოს იგივე ნავთობმოპოვების ადგილები რადგან ეს ასევე დაკავშირებული ამერიკის არჩევნებთან რადგან არ უნდა გაიზარდოს ნავთობის ფასი მოკლედ ესეც რთული და კომპლექსური პრობლემა მაგრამ ჯერჯერობით არ ჩქარობს ხო ისრაელი რატომ წელავს დროს ანუ რა ხდება რა ელოდება როდი შეიძლება მიიტანოს იერიში სად შეიძლება მიიტანოს იერიში ხო ანუ ისრაელი არჩევს თავისთვის შესაბამის მომენტს საუბარი იმაზე ისრაელი განახორციელებს თუ არა საპასუხო შეტევას პრაქტიკულად კითხვა იმაზეა განახორციელებს თუ არა საპასუხო შეტევას პრაქტიკულად არ არის, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ შენ აი ამ მასშტაბის თავდასხმაზე არ პასუხობ, მაშინ მნიშვნელოვნად ასუსტებს შენ შეკავების პოლიტიკას, შენი შეკავების შესაძლებლობებს. უბრალოდ კითხვა არის, როდის პირველი როდის გააკეთებს ამას და ანუ არ არის საუბარი ეკა რაღაც თვეებზე ან კვირაებზე, ანუ ჩვენ საუბრობთ პრაქტიკულად ჩემი ან ბევრი ბევრი პოლიტიკური ანალიტიკოსის აზრით უფრო პრაქტიკულად დღეებზე მაქსიმუმ კვირაებზეა საუბარი, ხო? ანუ თვეებზე და გაწეულ პროცესზე არ არის საუბარი. და მეორე, რაც შენ კითხვაშივე დასვი, რა იქნება სამიზნე, ხო? ანუ პრაქტიკულად ანუ რო შეკრია სამიზნეები სამ ჯგუფად დავყოთ, ხო? პირველი ყველაზე საშიში სამიზნე, ალბათ რაც პირდაპირ გამოიწვევს ირანის პირდაპირ ჩართვას უკვე და ძალიან მასირებულ შეტევას ისრაელზე, რაც აუცილებლად ამ კონფლიქტში გამოიწვევს ამერიკის შეერთებული შტატების ჩართვასაც. ეს არის იმ შემთხვევაში თუ ისრაელი დაბომბავს ბირთვული პროგრამის ადგილებს, ანუ აი ამ ინფრასტრუქტურას, სადაც სამოქალაქო ისრაელი ირანის თქვით სამოქალაქო ბირთვული პროგრამები ვითარდება. ეს არის ერთი. მეორე, ეს არის სამხედრო ინფრასტრუქტურა და სამხედრო ინფრასტრუქტურა მრავალფეროვანია, ამ დეტალებში არ შევალ და მესამე არის ნავთობისა და გაზის გადამამუშავებელი და უშოთ საწარმოები ანუ აი ესეთი ობიექტები. ყველაზე საშიში ესკალაციისთვის არის ბირთვული და ენერგეტიკული ობიექტები, იმიტომ რომ ენერგეტიკული ობიექტების დაბომბვის შემთხვევაში ალბათობა იმისა, რომ ირანი უპასუხებს საპასუხო ირანის პასუხი იქნება რეგიონში, ანუ ყურეში არსებული ნავთობმოპოვებული მოსაპოვებელი რაღაცა ობიექტების დაბომბვა, ისევე როგორც ისრაელში არსებული ობიექტების დაბომბვა და ეს ძალიან გაამწვავებს მდგომარეობას რეგიონში. ბირთვული საიტების დაბომბვა არის პრაქტიკულად, ხო, ანუ გამოიწვევს ძალიან მასირებულ შეტევას და ირანი არის 90 მილიონიანი ქვეყანა, ესეც არ უნდა დაგვაუწყდეს. ანუ ირანი შეიძლება არ არის ისეთი ძლიერი მოთამაშე, არ არის გლობალური მოთამაშე, მაგრამ ირანი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი რეგიონული მოთამაშე. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები შემცირებული გავლენის უნარებით ამ ეტაპზე ცდილობს, რომ დაარწმუნოს ისრაელი, რომ უპასუხოს, ოღონდ უპასუხოს ისეთ ობიექტებზე, რომლებიც გამოიწვევს ესეთ რაღაცა უფრო შედარებით უფრო რბილ პასუხს ირანიდან და აი ესეთი დაუშვათ უნდა რომ ესეთი დეესკალაციის ციკლი შექმნას. პრობლემა აქ არის იმაში, რომ ამერიკის შეერთებული შტატების გავლენა ამ ეტაპზე შემცირებული არის, ერთი, და იმდენად დაძაბულია და იმდენად ფეთქებადია მდგომარეობაში რეგიონში ვითარება, რომ პრაქტიკულად ამ ესკალაციის კონტროლი პრაქტიკულად ჩემი გადმოსახედვიდან შეუძლებელია და ძალიან ადვილი არის ამ მდგომარეობის ფართომასშტაბიან კონფლიქტში გადასდა. ფართომასშტაბიან კონფლიქტში გულისხმობ ირანის პირდაპირ ჩართვას ომში ისრაელის წინააღმდეგ, რასაც აუცილებლად მოყვება შეერთებული შტატების ჩართვაც. ხო, ძალიან საინტერესოა, მოკლედ როგორც კი დარტყმას მიიტანს ირანზე ისრაელი, ისე უნდა ვისაუბროთ გეგა, საინტერესო იქ რა სამიზნეებს აირჩევს და როდის განახორციელებს ამ დარტყმას, ეს არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა. გეგა და მაგითი დავამთავრებ, ანუ ალბათ ამ იმაზე, ანუ რო ავიღოთ ესე რეტრო, ანუ
ერთი წლის წინ რეგიონი, არას რეგიონი იყო ისეთი სტაბილური პრაქტიკულად როგორც არასდროს. არასდროს და ეხლა არის ისეთი არასტაბილური როგორც არასდროს. Ну, кай. არის ისეთი არასტაბილური როგორც არასდროს. Ანუ ერთი წლის წინ მიმდინარეობდა ესეთი ორი ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი იყო ებრაულ-არაბული დაახლოება და ირანის დაახლოება არაბულ სამყაროსთან ასევე და ну დღეს პრაქტიკულად ალბათობა ირანის პირდაპირ ჩართვის სამხედრო კონფლიქტში, რასაც მოყვება ამერიკის ტაბულის ატების ჩართვა ძალიან მაგალია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გეგას მოკლედ გეგასა საუბარს გავაგრძობთ მაშინვე როგორც კი ეს დარტყმა განხორციელდება. ძალიან დიდი მადლობა გეგამ გალობლეშველს და ეხლა უკვე ქარიშხალი მილტონი რომელმაც მათ შორის პრეზიდენტ ამერიკის პრეზიდენტის მიზნე ასე ვთქვათ დაგეგმილი შეხვედრებით შეცვალა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს არის ხალი ამერიკისთვის, მათ შორის ამერიკის არჩევნებისთვის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია როგორ იმუშავა ამ გაფრთხილების სისტემამ და ჩვენი კოლეგა, ჩემი კოლეგა, ჩემი ყოფილი პროდიუსერი ფაზო კუპრეიშვილი აღმოჩნდა რომ თავის ოჯახთან ერთად არის ტამპაში, ტამპა იყო ერთ-ერთი ეპიცენტრი, სადაც ქარიშხალმა უზარმაზარი ზიანი მოუტანა მოსახლეობას. ფაზო მოგესალმები, როგორ ახალ პირველ რიგში გვითხარი, ვიცი რომ რაღაცნაირად გადარჩით ისეთ ადგილას იყავით დამპაში და ეს ძალიან ყველა ვკითხულობდით თქვენ სამბავს და ეხლა რა ხდება, აი გარეთ რო გამოდიხარ თვითონ ქუჩაში სადღაც აი სადღაც რომ მიდიხართ, აი რამდენად თვალში ხვდებათ ის რაღაცა დაზიანების მასშტაბები, რომელიც ქარიშხალმა მოუტანა ქალაქსაც და მთლიანად შტატსაც? გამარჯობა ეკა. ამ წუთას არც ჩვენთვის პირადად, ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ქარიშხალმა საკმაოდ ესე იგი უტკინოლო ჩაიარა, არც სახლი დატბორილა და არც ჩვენი დასახლება, ასე შემდეგ და არც დაზიანებულა რამე განსაკუთრებით და არც უშუქოდ არ ყოფილხართ, იმიტომ რომ 3 მილიონი მომხმარებელი იყო უშუქოდ. არც უშუქოდ არ ყოფილვართ და ამ დროისათვის რეგიონში 1.5 მილიონზე მეტი ადამიანი ყოველ უშუქოდ არის და ძალიან ბევრი ადამიანი არის ასევე უცხოდ დარჩენილი, იმიტომ რომ ეს ინფრასტრუქტურა საკმაოდ დაზიანდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ისეთ დასახლებაში ვართ, სადაც მაინცდამაინც დიდი ზიანი არ ყოფილა, გარშემო რო გახვალ, მაგალითად ელექტროგადამცემი ბოძები არის წაქცეული, ხეები წაქცეულია, ზოგიერთი ქუჩა გარშემო დატბორილი, აი მოლებთან მოლთან მისასვლელი გზა მთლიანად დატბორილია და მანქანები ამდროვდა ტივტივებს. მოკლედ გარშემო მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეპიცენტრისგან ცოტა მოშორებით აღმოჩდით და ჩვენ უბანში მაინც და მაინც დიდი დაზიანება არ ყოფილა და ეს სანაპირო ზოლიდან ევაკუირებული ხალხი ჩვენ უბანშიც მოიყვანეს, მათ შორის აქაც კი სერიოზული დაზიანება გარშემო ინფრასტრუქტურის და ჩვენს უბანშიც, აი ორი ქუჩის გადაღება მაგალითად შუქის საერთოდ არ აქვს და კაფეებში ტენიან ტელეფონებს და ასე შემდეგ. ანუ და იგრძნობა ყოველფეხის ნაბიჯი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ობიექტი ამ დრომდე არ არის გახსნილი იგივე უშუქობისა და დატბორვის გამო. ბევრი ობიექტი არის დატბორილი, მათ შორის საპარკინგო სივრცეები და თვითონ შიგნით. თაზო, მოდი ახლა ვილაპარაკოთ აი გაფრთხილების სისტემაზე, იმიტომ რომ ეს ქარიშხლის ამ ქარიშხლის მიმართ მოლოდინი იყო ძალიან მძაფრი, ითვლებოდა რომ შესაძლოა ყოფილიყო საუკუნის ქარიშხალიც, კი ეს მილტონი იმდენად უცებ გაძლიერდა და მეხუთე კატეგორიის ქარიშხლად იქცა თავისი ტორნადოებით, ანუ ქარბორბალებით, მაგრამ საბედნიეროდ არ აღმოჩნდა ისეთი დამანგრეველი როგორი მოლოდინი ძარს ებობდა, აი რაღაც ბოლო მომენტში უფრო შესუსტდა, მაგრამ ყველაფერი იყო მობილიზებული. თან მანამდე წინ უძღოდა კიდე ერთი ქარიშხალი ორი კვირით ადრე ელენი. ხო, და აი ამანაც კიდე უფრო მობილიზაცია გააკეთა წინა ქარიშხლის გამოცდილებამ, თუ როგორ უნდა მომხდარიყო მოსახლეობის გაფრთხილება. აი როგორ იმუშავა ამ გაფრთხილების სისტემა? როგორც თქვით, ეს ქარიშხალი იყო საკმაოდ ძლიერი ისტორიული სიძლიერის და ასეთა დარჩება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პარამეტრი, რითაც ამ ქარიშხალს ზომავენ მეცნიერები და ეს მეტეოროლოგები, აბსოლუტურად ამოვარნილი იყო ყველანაირი გამოცდილებიდან, რაც აქამდე არსებობდა, იმიტომ რომ ძალიან მოკლე პერიოდში გარდაიქმნა მეხუთე კატეგორიის ქარიშხალი, წნევა დაეცა ქარიშხლის ეპიცენტრში საკმაოდ დაბლად, რაც ნიშნავდა იმას, რომ ქარიშხალი უფრო დამანგრეველი ყოფილიყო.
nu თვითონ ფლორიდას და ტამპასაც გაუმართლა იმ კუთხით, რომ ეპიცენტრმა გადაიწია ბოლო საათებში ტამპიდან დაახლოებით 10 კილომეტრში და ნაკლებად ურბანულ გარემოს და ურბანულ დასახლებას და ნაკლებად ურბანულ დასახლებას გადაუარა და ამ დიდ მსხვერპლს და ამ ტრაგიკულ შედეგებს ელოდნენ იმის გათვალისწინებით, რომ ეპიცენტრი მოდიოდა პირდაპირ ტამპაზე თავიდან და ეგონათ, რომ ეს მჭიდროდ დასახლებულ ამ ურბანულ დასახლებას გადაულიდა და მსხვერპლიც შესაბამისად დიდი იქნებოდა. გაფრთხილება მიმუშავა, იმიტომ რომ გაფრთხილება იყო საკმაოდ აქტიური, სამი დღით ადრე დაიწყეს გაფრთხილება, როგორც კი ეს ქარიშხალი წარმოიქმნა მექსიკაში. და ძალიან სწრაფად წარმოიქმნა, ანუ გაფრთხილების დროც არისო დიდი. Doroc ar fi din imitul armei de Twiton, ambasada da mindebare, kalakepsi, da, da, sahlebepsi, randeme milioane de mieni, scorupta, rațarum, da, magari sahamce pe igo, zalinar tulia, samuzda tormica, da, naclip droși, ama da mieni, bisu, sapsklobi, suzumno, pamagram, imușa, vremanram, da, ahlob, dorikuristin, este karishali eleni, romelis, floridis, fanacilși. Mohta da șendec, faște pe și gata, vedeți, jam și am caș, fac ora să metie da mie nevs, fac roma cioris, oci, oci da ori, oci da sami, florida și da, indros, da rupul, da didinați, elit, horup, da sa val de bulu, sa evacuați o zonă și, an musahleu bagab, hlă, hele supreba, თუმცა ნაკლებად კაცრად რომ სანაპირო ზოლი დაეტოვებინა, თუმცა რამდენიმე ათეული ადამიანი და ცოტა მეტიც დარჩა თავის სანაპირო ზოლში სახლებში, იმიტომ რომ ფლორიდაში ქარიშხლების გამოცდილება საკმაოდ ხშირი არის და ეს სახლები ისე აგებული, რომ აი ამ რაღაც საშუალო სიძლიერის ქარიშხლებს უძლებს და ესე თქვა ფლორიდელები მიჩოულები არიან წელწადში რამდენჯერმე ესეთ ქარიშხლებსა და შტორმებს და შესაბამისად ძირთადად ასაკოვანმა ხალხმა არ დატოვა თავიანთი სახლები. Da, am avut o matrice fatală, ușor de gătit, mi-am spus, umbrabla se va vinci povest, am o strahută de adamienden, umbrabla se va tavi sahci, eu pot auca, li-am spus, am cașcat, tan mocua, okeanism, varna, romlis, simalon, scrismalon, randenime, metri, zgada, ciarbada, clienat, alica, sahle, bida, tam pis merma, Milton amde, Milton iroca, ucui, da, anost, da, modio, da, tocat, floridis, anapirobiscan. Cu arome scăzșchale eleni romelți ori cu restul nu poate să iei cu arome tocari gamos apchizile beli zari floridele bistui zari de tocari capturile beli mitorom u prodzlieri cu es miltonieri au rota și să vă misad anti na gamosile bine gamudere mosafle bise capturile da aici costă este tu colaze este capturile bai cu catrirom ovul am să ați dendrom tu tocă nardat ovul am saval de bulosă evacuație zonas scuze mi magret capio mai identificare beli nișnebi თქვენი სახელი, გვარი და ასე შემდეგ და იმ ადამიანის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, რომელსაც თქვენი გვამის პონის შემთხვევაში ვიპოვით, დავურეკავთ და ვეტყვით, რომ აი თქვენი გვამი ნაპოვნია. Იმიტომ რომ თუ თქვენ სახლებში დარჩებით, აი ამ ზონებში გადარჩენის შანსი პრაქტიკულად არ გაქვთ. Ეს ასევე გააკეთეს იმიტომ რომ უთხრეს, რომ თუ თქვენ ესე თქვა ქარიშხლის ეპიცენტრში აღმოჩნდებით და დაგჭირდებათ შველა, მასშველები თქვენამდე ვერ მოვლენ, რაც არ უნდა დაერეკოთ, იმიტომ რომ ასეთ ქარიშხალში, სადაც სიჩქარე თქვა 200 კილომეტრ საათში შეიძლება იყოს, ვერანაირი მასშველი გარეთ ვერ გამოვა, ვერავის საშველი, იმიტომ რომ თავის სიცოცხლესაც საფრთხეში ჩაიგდებს, ხო? Და შესაბამისად ძალიან აქტიური მობილიზება დაიწყო ამ ხალხის ევაკუაციისთვის. Პირველი რაც გააკეთეს, გაიყვანეს ის ადამიანები, რომლებსაც ჭირდებოდათ ელექტროენერგია საკუთარ ჯანმრთელობას, აი მაგალითად ზოგი სუნთქვის აპარატია, მუდმივ ჟანგბად დამოკიდებულია. Კი ბატონო, სამწუხაროდ თაზო მეტი დრო აღარა გვაქვს. Ანუ ყოველ შემთხვევაში ქარიშხალი ძალიან იხარია, რომ პირადად ამ სისტემამ იმუშავა მარტო ძალიან კარგად და მსხვერპლში ქარიშხალი გამოწეული არის ძალიან ცივი. Აი ამ უზარმაზარი მართლა რაღაცა საუკუნის ქარიშხალი ადამიანი დაგუპული ხო? Კი, კაცი. ესე მუშაობს კარგი სახელმწიფო ბუნებრივი კატაკლიზმების დროს. Ძალიან დიდი მადლობა თაზო კუპრეიშვილს და ამშვიდობები. Ის იყო ჩვენი სტუმარი ტამპიდან. Მიხარია რომ კარგად არის და არ შეეხო ეს საშინელი ქარიშხალი, უფრო უსაფრთხოდ იყო მისის და მისი ოჯახი. Ამით დაგემშვიდობებით და ერთმანეთს შევხვდებით სამშაბათს. Კარგად ბრძანდებოდეთ.